გესალმებით ბატონო ანდრიკ, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხელისუფლება უკვე რამდენიმე დღეა საუბრობს იმის შესახებ, რომ ოპოზიციის წარმომადგენელთა ნაწილი ბრიუსელის დერეფნებში დადის და აქტიურად ცდილობს დაარწმუნოს ევროპელი პოლიტიკოსები იმაში, რომ საქართველომ არ მიიღოს დადებითი დასკვნა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. ამის შესახებ უკვე ცნობილი ოპოზიციას ამაზე აქვს თავისი პასუხი, მაგრამ ამას არ შევეხოთ. მე მაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენ ფიქრობთ, რომ საერთო ევროპულ გადაწყვეტილებაში შეიძლება რაიმე დისონანსი შეიტანოს ცალკეული პოლიტიკა კოსების განცხადებებმა? ეს მოქმედებს ზოგადად ასეთ პროცესზე უფრო მეტად, თუ მაგალითად კონკრეტული რეფორმებიან გადადგმული ნაბიჯები? Თეა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა ჩართვისთვის. Რა შეეხება ამ კამპანიას ოპოზიციის რადიკალური ჯგუფების მხრიდან საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ, ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი. Ჩვენ ესეთი კამპანია არ გვიკვირს და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია იმასთან მიმართებაში, რომ ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვან მომენტებში, როგორიც იყო მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, შემდგომი პროცესები, რადიკალური ჯგუფი ყოველთვის მოქმედებდა ჩვენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. ისინი დაუფარავადაც კი საჯაროდაც ამბობდნენ ამას, რომ რა თქმა უნდა დადიოდნენ სხვადასხვა სტრუქტურებში და ცდილობდნენ ვიწრო პარტიული ინტერესების მიწოდებას ჩვენი პარტნიორებისთვის. ეს მავნებლური კამპანია სამწუხაროდ დღესაც სახეზია. ეს ინფორმაცია თვალხილულია და ყოველ შემთხვევაში ამ რადიკალურ ჯგუფებს არც უარყოფა არ მოუხდენთ ამ ინფორმაციის. ასევე ამ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მიერ გაკეთებული განცხადებებიც მიუთითებს იმაზე, რომ ნაწილი ცდილობს წარმოაჩინოს სიტუაცია ისე, რომ მიუხედავად აი ესეთი რადიკალური ჯგუფების მცდელობებისა, ოპოზიციის ნაწილი კონსტრუქციულად ცდილობს საკითხების განხილვას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ეს ადამიანები, რადიკალური ოპოზიციური ჯგუფის წარმომადგენლები, სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნისათვის კიდევ ერთ განსაკუთრებულად მნიშვნელოვან მომენტში ჩვენი ქვეყნის ინტერესების და ჩვენი მოქალაქეების ინტერესების საწინააღმდეგო კამპანიას ეწევიან. ამ კამპანიას შეუძლია დამაზიანებელი ეფექტის მოტანა? ჩემ კითხვაში ნარს სწორედ არსი ამაში მდგომარეობდა. ანუ ჩვენ საუბრობდით, რომ ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით მაშინაც ასეთი სურათი იყო, მაგრამ ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია მივიღეთ და წინ წავიწეთ კიდე ევროპისკენ, ანუ აღმოჩნდა, რომ მსგავსი სახის ნაბიჯებს არ ჰქონდა ეფექტი. მაგრამ ეხლა მინდა კითხოთ, ამ შემთხვევაში შეუძლია ცალკეულ პოლიტიკოსებს ამაში საერთო ევროპულ გადაწყვეტილებაში რაიმე დისონანსი შეტანა, თუ აქ უფრო განსაზღვრელია რა რეფორმები გაატარა ქვეყანამ, რა ნაბიჯები გადადგა? რა თქმა უნდა, ამ ძალისხმევას გამოვლინებები აქვს ხოლმე სხვადასხვა შემთხვევებში. წინა შემთხვევებშიც ჰქონია ეს გამოვლინება, რასაც მოყვება ხოლმე შესაბამისი განცხადებები ცალკეული ევროპული სტრუქტურების წარმომადგენლების მხრიდან. დღესაც ჩვენ გვესმის და ვხედავთ ესეთი ტიპის განცხადებებს, რაც სამწუხაროა და არ შეესაბამება ფაქტებს. ჩვენ რა თქმა უნდა გაორმაგებული გვაქვს ძალისხმევა და ჩვენი რესურსი, რაც გაგვაჩინა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს დეზინფორმაციული კამპანია ყოველ ჯერზე ვამხილოთ და ჩვენ ამ აღქმებს, აი ამ ვიწრო პარტიულ ინტერესებს ყოველთვის დავუპირისპიროთ ფაქტებს, გატარებულ რეფორმებს, განხორციებულ საქმეს და რა თქმა უნდა სამომავლო ნაბიჯებს. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გაკეთებული საქმე, ჩვენი სახელმწიფოზე, აქ არ არის საუბარი მხოლოდ პარტიაზე, აქ არის საუბარი ჩვენი ერთობლივი, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საზოგადოების მიერ გაწეული შრომა დარწმუნებულები ვართ, რომ შესაბამისად დაფასდება და ობიექტური შეფასება მიეცა. ბატონ ანდრიკ, თქვენი ოპონენტები საუბრობენ, რომ პრემიერ-მინისტრი ბრიუსელიდან არ ჩამოვიდა პოზიტიური გზავნილებით და აი ამ თემის შემოტანით დისკუსიაში თქვენ ცდილობთ გარკვეულწილად გადაფაროთ. ეს სამილო მესამედაშვილი აცხადებს ხმათაშორეს, რომ 20 პუნქტიანი შენიშვნების გეგმა დაახვედრეს პრემიერ-მინისტრს ბრიუსელში ყოფნისას და ამ 20 პუნქტიანი გეგმით ჩამოვიდა. აი
შეგიძლიათ გვითხრათ პირველ რიგში რა ინფორმაციას ფლობთ ამ 20 პუნქტიან გეგმაზე და მეორე მხრივ, როდესაც კონკრეტული სახელების დასახელება არ ხდება, სხვადასხვა ოპოზიციის მეორე ნაწილსაც ჰქონდა ეს პრეტენზია, თუ არ ხდება კონკრეტული ადამიანების დასახელება, ვინც მართლაც დადის ან მსგავსი სახის კამპანიას ატარებს ბრიუსელის დერეფნებში, რატომ შეიძლება არ იფიქროს მაგალითად საზოგადოების ნაწილმა, რომ მართლაც რაღაც გარკვეულწილად პრევენციული ხასიათი აქვს ამ, ესე ვთქვათ, თქვენს განცხადებას? Ჩვენი განცხადებები ორიენტირებულია იმისკენ, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, ვის რა პოლიტიკური კულტურა აქვს, ვინ ხელმძღვანელობს სახელმწიფოებრივი ინტერესებით და ჩვენი საზოგადოება ხედავს აი ესეთ მნიშვნელოვან მომენტებში, რომელი პოლიტიკური ჯგუფი რას აკეთებს ჩვენი ქვეყნის ინტერესების შესაბამისად და რომელი პოლიტიკური ჯგუფი მოქმედებს ჩვენი ხალხის და ქვეყნის ინტერესების შესაბამისად. როგორ შეიძლება თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებს, ასოცირების დღესასწაულით გათვალისწინებულ მთელ რიგ საკითხებს, მთელი რიგი წლების განმავლობაში, რაც არ უნდა კრიტიკულად იყო განწყობილი, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენი საზოგადოების ინტერესების სასიკეთოდ გატარების პირდაპირ პროპორციულია, ჩადიოდე ევროპარლამენტში თუ სხვა სტრუქტურაში და აი ამ შენი საზოგადოების ინტერესების საწინააღმდეგოდ ყველაფერს აკეთებდა და დეზინფორმაციულ კამპანიას აწუდებდა. ჩვენ ამას ვიცავდა კონკრეტულ ცოტაზე გაწევა. რა შეეხება პრემიერ-მინისტრის? დიახ, კონკრეტულ კითხვაზე რომ კონკრეტული პასუხი მივიღოთ. თუ იყო ასეთი რამ 20 პუნქტიანი გეგმა. მირჩევნია გიპასუხოთ. კი ბატონო. მირჩევნია გიპასუხოთ, ჩანიშნული მაქვს. რა შეეხება პრემიერ-მინისტრის ვიზიტს? ეს ადამიანები პრემიერ-მინისტრის ძალიან მაღალი დონის შეხვედრების ნიველირებას ცდილობენ და საუბრობენ რაღაცა თვითონ გამოწვეულ 20 პუნქტიან კითხვაზე თუ პროექტებზე, მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, ეს არასერიოზული განცხადებები მათ თავისთვის შეინახონ. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის ვიზიტებს, თქვენ ძალიან კარგად იცით და ჩვენმა საზოგადოებამ იცის, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ჰქონდა უმაღლესი დონის შეხვედრები დაწყებული ევროპული საბჭოს პრეზიდენტისგან, ევროპარლამენტის ხელმძღვანელისგან, გაგრძელებული სამეზობლო და ევროპის სამეზობლო და გაფართოების საკითხებში ევროკომისართან, ბატონ ვარჰეისთან, ბატონ ბორელისთან და ნატოს გენერალურ მდივანთან. და ეს ადამიანები ცდილობდნენ, რომ ესე იგი მაქსიმალურად დიდი სიამონება მიეღოთ იმითი, თუ კი მართლაც შეხვედრა ვერ შედგებოდა ან არ შედგებოდა ნატოს გენერალურ მდივანთან და გახსოვთ როგორი კამპანია აწარმოეს ამასთან მიმართებითაც, რომ თურმე ვითომ შეხვედრა ჩაიშალა და თითქოს შეხვედრა აღარ შედგებოდა. აი ეს ხალხია, რომელსაც უხარია, რომ თუნდაც ობიექტური მიზეზების გამო რაღაც შეხვედრა შეიძლება ვერ შედგეს და ასე შემდგომ და ამითი ცდილობენ ისინი ვიწრო პარტიული ინტერესების ხელის მოთმობას. და ეს არ გამოზდით. დღესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი არის უკვე დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში, ასევე აგრძელებს ძალიან მაღალი დონის შეხვედრებს ჩვენი ქვეყნის ინტერესების შესაბამისად ეკონომიკურ საკითხებზე, მსოფლიო სავალუტო ფონდის უმაღლეს წარმომადგენლობასთან, სხვა ეკონომიკურ ჯგუფებთან, იმისთვის რომ ჩვენი საზოგადოების ინტერესები იყოს რა თქმა უნდა ბოლომდე გატარებული და დაცული და რა თქმა უნდა ჩვენი მისწრაფება ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციისთვის სრულად იქნეს შესრულებული. დიდი მადლობა, ბატონო ანდრი ოხანაშვილი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს.